ქალბატონო ეკა, გამარჯობათ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ ამ რამდენიმე წუთის განმავლობაში ზოგადად LGBTQ თემის წევრების ზოგად გამოცდილებაზე, წუხილებზე, გამოცდილებებზე, თუმცა მნიშვნელოვანია დავიწყოთ კვლევის მიგნებებზე საუბრით, კვლევა, რომელიც ქალთა ინიციატივების მხარდამჭერმა ჯგუფმა ჩაატარა წინარწმენიდან თანასწორობამდე. როგორც კვლევის აღწერაში ვკითხულობთ, კვლევის მიზანს წარმოადგენდა საზოგადოების ინფორმირებულობის და დამოკიდებულებების შეფასება LGBTQ ადამიანებს და მათი უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. ასევე საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ კვლევაში არამხოლოდ დღეს არსებული მდგომარეობაა შეფასებული, შესაძლებლობა იყო პასუხების ანალიზის შედარება გასული წლების განმავლობაში ჩაატარებული კვლევების მიხედვით. შესაბამისად, რომ გვითხრათ, რა იყო ძირითადი მიგნება, რა სახის ცოდნა, წინასწარგანწყობა, სტიგმა თუ მითი გამოიკვეთა ამ კვლევის ფარგლებში. მოგესალმებით, მადლობას გიხდით თემის მიმართ ასეთი ყურადღებისათვის. 2016 წელს ჩატარდა იგივენაირი კვლევა და ახლა ცადეთ ზუსტად იმ დინამიკაში დაგვენახა ეს ცვლილებები, რაც ჩვენ საზოგადოებაში ხდება. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ცვლილებები, რაც მოხდათ, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი კვლავ ჰომოფობი ტრანსფობიური განწყობებით გამოირჩევა, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ რჩებით ჰომოფობიის საზოგადოებად, სადაც ჭარბობს ამგვარი ნეგატიური განწყობები LGBTQI ჯგუფის წევრების მიმართ, მაგრამ მიუხედავად ამისა, კვლევა მაჩვენა, რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებული, როგორც თვითონ უშუალოდ ჰომოფობი ტრანსფობია, ისე საზოგადოების დამოკიდებულება ცალკეული უფლებრივი საკითხების მიმართ, უფლებრივი თანასწორობის ცალკეული საკითხების მიმართ. იქნება ეს შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება, მაგალითად იქნება თქვა საგანმანათლებლო სფეროში დასაქმების უფლება თუ ასე შემდეგ. ასე რომ პროგნოზი უბრალოდ კვლევის შედეგები გვეუბნება, რომ მნიშვნელოვანი პროგრესია საზოგადოებაში შეიძლება ითქვას ამ მიმართულებით, თუმცა აუცილებლად გასათვალისწინებელია ისიც, რომ ცვლილებებს აქვს ასიმეტრიული ხასიათი. ჩვენ კი საუბრობთ იმაზე, რომ მთლიანობაში დაიკლო ნეგატიურმა დამოკიდებულებებმა, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ არათანაბარი ხასიათი აქვს სხვადასხვა ჯგუფებში, დინამიკა სხვადასხვაგვარია. მაგალითად, ახალგაზრდებში ძალიან დიდი ცვლილება არის, რაც უფრო იზრდება რესპონდენტების ასაკი, მით უფრო ნაკლებად აჩვენებენ ესეთი ცვლილებების ტენდენციას. იგივე სიტუაცია გვაქვს სქესის ნიშნით. მამაკაცებში ცვლილებები ნაკლებად აისახება, თუმცა ქალი რესპონდენტები აჩვენებენ, რომ მნიშვნელოვნად შეცვალეს დამოკიდებულება. და კიდევ ერთი, დედაქალაქში უფრო შეიმჩნევა ამ დროს დამოკიდებულების პოზიტიური ცვლილებები, ვიდრე ვთქვათ რეგიონებში. ერთია საკანონმდებლო დონეზე განპირობებული უფლებები და თავისუფლებები, თუმცა გადამწყვეტია რა და როგორ ხდება პრაქტიკაში. პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ თემის წევრებს შეზღუდული აქვთ, თქვენ ახსენეთ ისევ და ისევ, აი ეს საჯარო სივრცეებში, მაგალითად შეკრების და გამოხატვის თავისუფლება, თუ ხშირია სიძულვილით მოტივირებული დანაშაულებები, ხო? სულ რამდენიმე დღის წინ იყო, როდესაც ტრანსგენდერ ქალებს თავს დაესხნენ საცხოვრებელში და თავდასხმელთა რაოდენობა იყო ძალიან ბევრი იყვნენ, ასე ვთქვათ. შეზღუდულია ერთგვარად განათლების, შრომის, ჯანდაცვის უფლებები და აი პოსტპანდემიურ ვითარებაში, ასევე ომის პერიოდში კონკრეტულად სოციალური კეთილდღეობა უფრო მეტად გაუარეს და LGBTQ თემის წევრების. რომ მიუყვეთ და უფრო ვრცლად ვისაუბროთ თითოეულ გამოწვევასა და არსებულ რეალობაზე, რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება აწყდებოდნენ LGBTQ ადამიანები. ალბათ ჯობია რომ კითხვა რამდენიმე ნაწილად დავყოთ. უშუალოდ როდესაც ვაპარაკობთ, ერთი არის ვთქვათ სახელმწიფო როგორ რეაგირებს, ვთქვათ სახელმწიფოს მოქმედების შეფასება, როგორ რეაგირებს ძალადობის ფაქტებზე, და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ პრევენციას, თქვენ ახსენეთ ვთქვათ კამპანიები, რომელიც მიმართული იქნება სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების წინააღმდეგ, მაგალითად, ხო, და საზოგადოებრივი ცნობიერებას ამაზრებს ამ თვალსაზრისით. მიაგითხრათ, რომ ნაკლებად ამ კუთხით პრაქტიკულად თითქმის არაფერი არ ხდება, თუ კი პრევენციაზე არის საუბარი. სახელმწიფო მაინც ორიენტირებული არის უშუალოდ ეს ჯანმრთელობა
ჩვენ რომ შევაფასოთ მხოლოდ რეაგირებაზე და ისიც შეიძლება ითქვას ბევრ კითხვის ნიშანს ტოვებს, ხო? ხო, ძალადობრივი ჯგუფები ახსენებს თქვენ და უამრავი მაგალითი არის და ეს ძალადობრივი ჯგუფები თუ ჩვენ თვალს მივადევნებთ ბოლო 10 წელში მომხდარ მოვლენებს, ძალიან კარგად დავინახავთ, რომ ძალიან ხშირად ორგანიზატორები, მე გულისხმობ ესეც საჯარო მასობრივი ძალადობის ფაქტებს, ორგანიზატორები არიან ერთი და იგივე ადამიანების ჯგუფი. და სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე, რომ თუ კი ისჯება ვინმე, მაგალითად ისჯებიან შემსრულებლები, მოდით ასე ვთქვათ, თუმცა თავად უშუალოდ ორგანიზატორები ყოველთვის პასუხისმგებლობის ასე ვთქვათ მიღმარჩებიან. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჯგუფები ძალიან ხშირად, ეს ტენდენცია ბევრმან კვლევარმა შეამჩნია, რომ აი ეს მოძალადე ჯგუფები როგორც წესი სახელს იცვლიან ხოლმე და სხვადასხვა სახელით გვევლინებია, მაგრამ როგორც წესი აი ეს ბირთვი, აი ეს მოძალადე ჯგუფებისა არის ერთი და იგივე. ცალკე საკითხი არის ვთქვათ, ესე არათანმიმდევრულობა მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, როდესაც ისინი ღია დააკეთებენ ისეთ ტიპის განცხადებებს, რომელიც არათუ პრევენციას არ ემსახურება და არათუ კაფიოს გამოხატავს სახელმწიფოს პოლიტიკას, შეურიგებლობის პოლიტიკას, ხო, რასაც ვითხოვთ სახელმწიფოს სიძულვით მოტივირებული დანაშაულებად, არათუ ხშირ შემთხვევაში წამახალისებელი შეიძლება იყოს, ხო? ხშირად მოგისმენია თალბათ, როცა თქვათ დანაშაულის ტვირთი და პასუხისმგებლობის ტვირთი მოძალადეებიდან ხოლმე ან პოტენციურ მსხვერპლზე გადააქვთ ხოლმე და ამას ამართლებენ ძალიან ხშირად, როცა აპელირებენ მაგალითად უმრავლესობის ნებაზე ან მაგალითად კულტურულ ნორმებზე, თითქოს თქვათ ეს რაღაცა გამართლების ასე ვთქვათ ამართლებდეს აი ამ ძალადობას, ხო? რა შეეხება უშუალოდ პრობლემებს, რომლის წინაშეც ჯგუფის წევრები არიან, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს უფლებრივი საკითხები, რომელიც ვთქვათ კვლევაში არის შეტანილი, უფლებრივი თანასწორობის საკითხები, მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხები ძირითადად შემოტანილი იყო კვლევაში, სწორედ იმიტომ, რომ ძალიან ხშირად პოლიტიკოსები სპეკულირებენ ხოლმე აი ამ საკითხებით, იქნება ეს გეი ქორწინება, შვილა დაყვანის უფლება და ასე შემდეგ. უშუალოდ რაც თვითონ თემის წევრებს შეეხება, თემის წევრებისთვის პრობლემების პრიორიტეტებს რო შეხედოთ, აი პირველ ადგილზე სწორედ სოციოეკონომიკური პრობლემები ხდება. და განსაკუთრებით გამწვავდა სიტუაცია COVID პანდემიის შემდეგ. აი ღონისძიებებმა, თქვათ, აი COVID პანდემიის პრევენციასთან და გავრცელების პრევენციასთან დაკავშირებით გატარებულმა ანტიკრიზისულმა ღონისძიებებმა, თქვათ, და სხვადასხვა ტიპის შეზღუდვებმა ძალიან ცოტა ნეგატიური გავლენა მოახდინა თვითონ უშუალოდ ჯგუფის მდგომარეობაზეც. დავიწყოთ ადეკვატური საცხოვრებლის განმარტებით. რა არის ადეკვატური საცხოვრებელი? ადეკვატური საცხოვრებელი არის ადამიანის არსებობის სასიცოცხლო პირობა და შესაბამისად განსაზღვრული არის ფუნდამენტურ უფლებად. ის არის იმაზე მეტი, ვიდრე 4 კედელი და ჭერია და გულისხმობს მთელი რიგ პირობებს, როგორიც არის მაგალითად ის, რომ სახლს უნდა ჰქონდეს შესაბამისი სანიტარულ ჰიგიენური პირობები, უნდა ჰქონდეს იმდენი სივრცე, რომ მის ბინადრებს შეეძლოთ პირადი სივრცის უზრუნველყოფა, უნდა ჰქონდეს წყალი, გათბობა, სინათლე და აუცილებელი წინაპირობა არის ხელმისაწვდომობა იმისთვის, რომ საცხოვრებელი ჩაითვალოს ადეკვატურად. ხელმისაწვდომობაში იგულისხმება ის, რომ ადამიანებს უნდა შეეძლოთ მასში გადაიხადონ იმდენი და ისე, რომ სხვა საჭიროებების დასაკმაყოფილებლადაც დარჩეთ სახსრები. ჩვენთან რა მოცემულობა აქვთ თუ არა ადამიანებს ადეკვატური საცხოვრისები? ცალსახად არა. ეს არის ადეკვატური საცხოვრისზე ხელი მიუწვდება ძალიან ცოტა ადამიანს, ძალიან ცოტა წილს ჩვენი მოსახლეობის. ის, რომ ეს ხელმიუწვდომობა თავისთავად შემდგომ განაპირობებს სხვა უფლებებით სარგებლობის გართულებასაც, მაგალითად, როდესაც ადამიანს არ აქვს ადეკვატური საცხოვრისი, მას ურთულდება უფლების ქონა დასაქმებაზე, ჯანდაცვაზე, სოციალურ დაცვაზე, განათლებაზე. ეს არის რეალური სურათი, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ.
ასევე არადეკვატურ საცხოვრებელ გარემოს პირდაპირ შეუძლია გავლენა მოახდინოს ადამიანის ფიზიკურ და მენტალურ ჯანმრთელობაზე. არასაკმარისი სივრცე და პირადი სივრცის შეზღუდვა აჩენს ხოლმე ოჯახურ კონფლიქტებს, იზრდება კონფლიქტების რიცხვი და იზრდება ასევე რისკი ოჯახში ძალადობების. ქუიარ ჯგუფისთვისაც გამოწვევა არის ეს, ისევე როგორც საზოგადოების ფართო ფენებისთვის, რომელიც არ ცხოვრობს შესაბამის სოციალურ ეკონომიკურ პირობებში და განპირობებული არის სახელმწიფოს მიერ ერთიანი სტრატეგიის, ერთიანი საბინაო პოლიტიკის არქონით. დღეს ჩვენთან ეს მოცემულობა არის, რომ მთლიანად ბაზარს არის მინდობილი ადამიანების საცხოვრებლით უზრუნველყოფის საკითხი, არ გვაქვს ქმედითი თანმიმდევრული პოლიტიკა, რომელსაც ექნებოდა მექანიზმები და დაიცავდა იმ ჯგუფებს, რომლებსაც არ შეუძლიათ საკუთარი სახსრებით უზრუნველყონ საკუთარი საცხოვრებლები. ასეთი პოლიტიკის მოთხოვნა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. წინააღმდეგ შემთხვევაში კრიზისები, როგორც იყო მაგალითად პანდემია, როგორც არის დღეს საბინაო კრიზისი, აღრმავებს არსებულ უთანასწორობებს და ამძაფრებს არსებულ სოციალურ პრობლემას, რომლის წინაშეც ბევრი ჯგუფი სხვადასხვა სპეციფიკაციებით დგას. მოკლე დროში ადამიანების უსახლკარობისგან დასაცავად და უსახლკარობა არის საბინაო პოლიტიკის უკიდურესი, საბინაო პრობლემის უკიდურესი ფორმა. იქამდე სხვა პრობლემებიც არსებობს, ხო? საბინაო პოლიტიკაში მაგალითად ის, რომ ადამიანთა ძალიან დიდი ნაწილი ცხოვრობს არასათანადო საცხოვრებელში. უსახლკარობა საერთოდ ჭერის არ ქონას გულისხმობს და ესეც არის ძალიან ბევრი ჯგუფისთვის რისკი. ქუიარ ჯგუფი ერთ-ერთი არის ამ ჯგუფებს შორის. შეიძლება უნდა ჰქონდეს უბრალოდ სახელმწიფოს დროებითი მექანიზმები, მაგალითად ეფექტური განსახლების პოლიტიკა, თავშესაფრები, უნდა ჰქონდეს დროებითი ქირით უზრუნველყოფის სტრატეგიები, მაგრამ ეს ამ პრობლემას ვერ აღმოფხვრის. აქ საჭიროა უფრო ფართო მასშტაბიანი სამუშაოების გატარება და დაგეგმვა იმ და უზრუნველ საბინაო საკითხის დახსნა ბაზრისთვის მინდობილობისგან. ეს უნდა იყოს კარგად დაგეგმილი და განსაკუთრებით ისეთ პირობებში, ან ჩვენნაირ სახელმწიფოებში, სადაც უმუშევრობის მაღალი რისკი არის, სამსახურები არის დაბალ ანაზღაურებადი, დიდი ნაწილი მოქალაქეების მუშაობს პრეკარიულ შრომაში, არასტაბილურ გარემოში. ანუ სახელმწიფო უნდა გახდეს გარანტი იმისა, რომ ადამიანები ღია ცის ქვეშ არ აღმოჩნდებიან სხვადასხვა პრობლემების გამო. მნიშვნელოვანია ასევე გავხსენოთ გასული წლის 5-6 ივლისის უმძიმესი მოვლენები. თქვენ ახსენეთ, ხშირად არის რეაგირების პრობლემა და ასევე ფრაზა, რომ უმრავლესობის ნება და უმრავლესობის უფლება სწორედ გასული წლის 5-6 ივლისიდან გვახსოვს, როდესაც პრემიერ-მინისტრი გამოვიდა საჯარო განცხადებით. ზოგადად რომ მიმოვიხილოთ ასევე სახელმწიფოსთან ერთად ეკლესიის როლი, წილი, პასუხისმგებლობა, ნაბიჯები, გადაწყვეტილებები, რასაც საბოლოო ჯამში, კონკრეტულად გასული წლის 5-6 ივლისი მივიღეთ შედეგად, თუ გვახსოვს ასევე გასული რამდენიმე წლის განმავლობაში 17 მაისი და კვლავ ძალადობრივი შემთხვევები და ცუდი ფაქტები ძალიან. აი ამ მიმართულებითაც რომ გვითხრათ. შესაძლოა 5-6 ივლისი შედარებით ახლო წარსული არის, შეიძლება ითქვას, რომელიც გვახსოვს არა მარტო თავისი სისასტიკით, არამედ იმითაც, რომ თქვათ, ეს ძალადობის მსხვერპლი ჟურნალისტები და მედიის წარმომადგენლები აღმოჩნდნენ აი ამ შემთხვევაში გაფართოვდა, ხო, ეს წვე, მიუხედავად იმისა, რომ სიძულვილის მოტივი ჰომოფობია იყო და ჰომოფობიური სარჩული ქონდა აი ამ ტიპის დანაშაულს, ამ ტიპის თავდასხმას, მისი მსხვერპლი გახდნენ საზოგადოების სხვა ფენის წარმომადგენლები. ხო, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ეს არ არის დანაშაული, რომელიც უშუალოდ მხოლოდ ჯგუფის წევრების წინააღმდეგ შეიძლება იყოს მიმართული და უფრო სერიოზული
საზოგადოებრივი პრობლემა არის. წინა წლების გამოცდილებას რა კითხვენ ეკლესიის როლი და ადგილიც გაინტერესებთ ამ ყველაფერში, აუცილებელი არის გავხსენოთ წინა წლების გამოცდილებაც. მაშინ და ამ შემთხვევაში პოლიტიკური სპექტრის ერთი ნაწილი და ეკლესია შეიძლება ითქვას, რომ მხარდამხარ და ხელშეკრულებები მიდიან აი ამ ჰომოფობიის გაღვივების თვალსაზრისით, ხო? მინდა რომ ეკლესიის დიდი ნაწილი ასევე ჩართული იყო, ისევე როგორც პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი, ასევე ჩართული იყო აი ამ ანტიდასავლურ კამპანიაში, რომელიც ესე წლებია უკვე რაც საქართველოში მიმდინარეობს და დღეს უკვე თუ კი წლების წინ და დაახლოებით 15 წლის წინ ეს მხოლოდ ასე ვთქვათ, მკვლევარების ვარაუდების სახით იყო გამოთქმული, რომ ეს ჰომოფობიური განწყობების გაღვივება უბრალოდ ანტიდასავლური კამპანიის შემადგენელი ნაწილი იყო. დღეს ამაში ეჭვი არავის არ ეპარება, ალბათ უამრავი ფაქტი ამის დადასტურებულია. ეს არის შეიძლება ითქვას გეოპოლიტიკური მდგენელი ჰომოფობიისა, რაც ესეთ დამატებითი ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ჩვენს ქვეყანაში ამ განწყობებით გაღვივებაზე და აი ამ ანტიდასავლურ კრემლისტურ პროპაგანდაში ჩართულები იყვნენ როგორც პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებიც, როგორც დღევანდელი ოპოზიციის ნაწილი, ყოფილი სახალხო და ვიცი ამ შემთხვევაში სპექტრი და ისე სწრაფად იცვლიან ხოლმე ჩვენი პოლიტიკოსები კონექტორის მიხედვით საკუთარ შეხედულებებს და მოსაზრებებს, რომ ხო, ესე და ძნელი არის რაღაც ის თქო. თუმცა ფაქტია, რომ არ არსებულ ასეთ თარიელ ადგილზე მაგალითად ადამიანები წლების განმავლობაში ქმნიდნენ, აძლიერებდნენ აი საზოგადოებაში არსებულ შიშებს, რომელიც თავის მხრივ თქო ევროკავშირის მიმართ სკეპსისის გაღვივებას ისახავდა. მე შემიძლია გაგახსენოთ მაგალითად როგორ აგროვებდა 2014 თუ 15 წელს მაგალითად ქრისტიან დემოკრატიული პარტია ხელმოწერებს სვანეთში გეი ქორწინების წინააღმდეგ. საერთოდ არ დგას ეს საკითხი არანაირად დღის წესრიგში, ხო? ან როგორ აშინებდა მაგალითად ბურჯანაძე ინცესტის და ჰომოსექსუალობის დაკანონებით, რომ თურმე ევროკავშირის და ნატოს წევრობა ნიშნავს ქვეყანაში ინცესტის დაკანონებას. ამ ნუ აბსოლუტურად ეს აბსურდული ვთქვათ დეგულებები და აი მითებით დიდი ხანია შეიძლება ითქვას წამლავდნენ საზოგადოებას. საქართველო ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც ორგანიზებული ანტიგეი გამოსვლებს უფრო დიდი ხნის ისტორია აქვთ, ვიდრე თავად LGBT ადამიანთა უფლებების მხარდასაჭერად მოწყობილ მსვლელობებს. აი გიწერიათ ერთ-ერთ სტატიაში და ძალიან კარგად ებმის იმას, რასაც წინა კითხვის ფარგლებში ავითარებდით. აი თქვენი შეფასებით ჰომოფობიისა და უთანასწორო სოციალური გარემოს აღმოფხვრა რატომ და როგორ ვერ მოხვდა დღის სრიქსა თუ პრაქტიკაში წლების განმავლობაში? თავისუფალ ცხადია, რომ როგორც ვთქვათ, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებები საკანონმდებლო გარემოს გაუმჯობესება ახდენს ერთის მხრივ გავლენას საზოგადოებაზე, საზოგადოებრივ აზრზე და პირიქით, ხო? საზოგადოებრივი აზრი მოქმედებს ხოლმე თავის მხრივ აისახება გარკვეულწილად აი პოლიტიკაზე. ჩვენ ქვეყანას აქვს ზუსტად ის თავისებურება, ისე როგორც ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანას და პოსტსაბჭოთა ქვეყნებს, რომ აი ეს ურთიერთობა გაშუალებული არის, ასე ვთქვათ, აი ამ ევროკავშირისკენ გაცხადებული, დეკლარირებული სწრაფით. და ძალიან ხშირად ცვლილებები, რომელსაც საკანონმდებლო დონეზე უყურებს, ასეთი ფორმალურ ხასიათს ატარებს და ძნელია იმის თქმა, რომ რეალურად არის აი პოლიტიკური ნების გამოხატულება, ხო? ამისი ვთქვათ მაგალითი შეიძლება იყოს ის არათანმიმდევრული პოლიტიკა, რომელიც ახასიათებს ჩვენს პოლიტიკურ სპექტრს, ხო? ერთ დღეს მაგალითად შემიძლია გაგახსოვოთ 2014 წელს ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების შემდეგ იმავე პარლამენტარებმა, ვინც წინა დღეებში მხარი დაუჭირეს კანონის მიღებას, მერე გამოვიდნენ ამ კანონში ცვლილებების შეტანის მოთხოვნით, ხო? რომ თურმე დისკრიმინაციის აკრძალვის საფუძვლებიდან ამოღებული უნდა ყოფილიყო ისეთი ნიშნები, ახასიათებლები, როგორც არის სექსუალური ორიენტაცია, გენდერული იდენტობა და გამო. აი ეს თავისებურება, რომელიც ჩვენ ქვეყანას ახასიათებს, აჩვენებს, რამდენად ხელოვნურია ეს პროცესი.
დაახლოებით 2007 წელს, დაახლოებით კი არა 2007 წელს მოხდა პირველად ესეთი ორგანიზებული შეკრება არარსებული გეი პრაიდის წინააღმდეგ. ესეთი მიღებული პრაქტიკა გახლდათ, რომელმაც იმდენად ბევრი და ესეთი პოლიტიკური ბენეფიტი მოუტანა ბევრს, რომ მას შემდეგ ეს ყოველწლიურად მართავდნენ აი ამ კონცერტს, გავრცელებდნენ ცუ ინფორმაციას, რომ საქართველოში იგეგმება გეი პრაიდის ჩატარება, მე გამოდიოდნენ ცალკეული ჯგუფები, კონფერენციებს აწყობდნენ, ესეთ ქუჩაში ცხოვრობებს აწყობდნენ ტრადიციებისა და ქართველობის დაცვის მოთხოვნით. და უამრავ ასე ვთქვათ პოლიტიკურ არიერგარდში მყოფ ძალებს საშუალება ამან მისცა საშუალება, რომ დაეგროვებინათ, ხელახლა დაეგროვებინათ რაღაცა ისეთი გარკვეული პოლიტიკური კაპიტალი აენგვარი ფობიების გაღვივების საფუძველზე. და შემდგომში ვთქვათ შემოეკრიბათ გარშემო ეს კონსერვატულად გაწყობილი საზოგადოების წევრებიც. ოღონდ ბუნებრივი ხალხ ხშირად მოისმენთ, მაგალითად, როდესაც ამ ძალადობრივ ჯგუფებზე ვსაუბრობთ, ხშირად მოისმენთ ალბათ პუტინისტებსაც უწოდებენ ხოლმე, პირდაპირ კრემლისტურ პროპაგანდაზე მიბმულები არიან. ერთი არის რომ ცალკეული ჯგუფები, აი ეს ბირთვი, რომელზედაც ვსაუბრობ, აი ამ ბირთვის კავშირი ძალიან კარგად ჩანს მართლა ამ კრემლისტურ პროპაგანდასთან. ეს იმას აღნიშნავს, რომ ავტომატურად ყველა კონსერვატულად განწყობილი ადამიანი ქვეყანაში პრორუსია, ბუნებრივი არასწორი იქნებოდა ამგვარი მსჯელობა, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ აი ეს პრორუსული კრემლისტური ძალები ახდნენ, აი როგორც მაგნიტი, ისე იზიდავენ აი კონსერვატულად განწყობილ მოსახლეობას თავის გარშემო, აი თავისი ფსევდო პროერონული და პროქართული ნარატივით. და კიდევ ერთი ტენდენცია, რომელიც მაგალითად საკმაოდ ისეთი საში ტენდენცია არის, მე ვიტყოდი, თუ ამას ყურადღებით არ მოვიკიდეთ, ეს გახლავთ აი ეს პროცესი, რომელზედაც ლაპარაკობ, როდესაც ეს ჯგუფები ახდენენ აი ამ კონსერვატულად განწყობილი საზოგადოების წევრების ისეთ რაღაცნაირად მობილიზებას, შემოკრებას მათ გარშემო, იგივე გზა გაიარეს მაგალითად უნგრეთში ასეთმა ძალებმა. და მაგრამ ძალიან ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე ორბანიზაციის საფრთხეებზე, ჩვენ ტიპის ქვეყნებისთვის, ხო, სადაც ჯერ კიდევ სუსტი დემოკრატია არსებობს. ყოველ შემთხვევაში იმ ძალებისთვისაც LGBT საკითხები, ჰომოფობია აღმოჩნდა სწორედ ის საკითხები, რამაც მნიშვნელოვანწილად გააცლიერა მათი პოლიტიკური კაპიტალი, შეიძლება ითქვას. და ჩვენთანაც ხედავთ რაღაცა მსგავს პროცესს, მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი გეოპოლიტიკური ცვლილებების შედეგად ეს ბალანსი შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში, თუმცა ხედავთ ნელ-ნელა როგორ ყალიბდებიან ეს ძალები, ასე ვთქვათ, აი თითქოს სპონტანური და თითქოს სახალხო მოძრაობებიდან პოლიტიკურ პარტიებამდე. მადლობა დათმობილი დროისთვის და თემის ასე ვრცელი მიმოხილვისთვის. თქვენს დიდი მადლობა.